ჩამოვედით, ჩემი მეგობრები ჩამოვიდნენ ნიდერლანდებიდან, გერმანიიდან, საფრანგეთიდან. უკვე დღეზე მეტია და ყოველდღე ვდგავართ აქ აქციებზე. ვაკეთებთ იმას, რასაც უნდა აკეთებდეს დღეს თითოეული საქართველოს მოქალაქე. ვიცავთ საქართველოს ნამდვილად დემოკრატიული, ევროპული განვითარების პერსპექტივას, იმიტომ რომ ეხლა ვართ ისეთ ეტაპზე, როდესაც უბრალოდ უკან დასახევი გზა არ არის, იმიტომ რომ ქართული ოცნება არათუ უგულებელყოფს ჩვენს მოთხოვნებს, არამედ ღიად, დაუფარავად, არაფრის არ ეშინიათ და გვატყუებენ. ვის მოსწონს, როდესაც ატყუებენ, როდესაც შენი ხელისუფლება ყოველ დღე, ყოველ წუთს გეუბნება, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი და ამ დროს გვართმევენ ყველაფერს, რაც ამამდე აქამდე მიგვიყვანს. შეუძლებელი იყო უკვე ამის ყურება შორიდან. დღეს მე მინდა მადლობა ვუთხრა თითოეულ საქართველოს მოქალაქეს საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ამ წუთებშიც ბრიუსელში, ბელგიაში მიმდინარეობს მარში. ევროკავშირის საგარეო მინისტერიალი მიიღებს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს 16 დეკემბერს, ევროპული საბჭო იკრიბება 19 დეკემბერს და განიხილავს საქართველოს საკითხს. ეხლა ის ფანჯარა შესაძლებლობის, რაც გვაქვს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავკარგოთ ქართველებმა და სწორედ ამიტომ თითოეული ადამიანის დგომა, ერთით მეტი ადამიანის დგომაც კი დღეს თბილისში და რეგიონებში არის უმნიშვნელოვანესი. დიდი მადლობა თითოეულ ემიგრანტს, რომელიც გვეხმარება, ხარჯს გვიჭერს და გამოდის ევროპის სხვადასხვა ქალაქებში საქართველოს მხარდასაჭერად. აუცილებელია, რომ ძალიან ბევრმა მთელ მსოფლიოში გაიგეს იმაზე, თუ რა ხდება დღეს საქართველოში.